მოგესალმო ბიტკოგათივიზემ. იძულებული ხარ იცხოვრო, მაგრამ მაინც სულ მიკვირს, როგორ არსკდება გული, რადგან შვილის სიკვდილთან შეგუება შეუძლებელია. როგორ უძლებენ, სულ წამლებზე ვარ, საათს უყურებ, რის მერე რა მოდის და რა უნდა დავლიო. ეს სიტყვები ერთ-ერთ ინტერვიუში ლალი ბადურაშვილს ეკუთვნის. მსახიობი 81 წლის ასაკში გარდაიცვალა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მას შემდეგ გაუარესდა, რაც შვილი, რეჟისორი ერეკლე ბადურაშვილი გარდაიცვალა. ქალბატონი ლალი ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ შვილის უკანასკნელი ნამუშევარი, ფილმი „ხიდი“ დასრულებულიყო, რომელსაც 57 წლის რეჟისორი თურქ კოლეგებთან ერთად იღებდა. ერთი კვირის გადაღებები ჰქონდა დარჩენილი, როდესაც მისი სიცოცხლე შეწყდა. „ხიდი“ რეჟისორის მეგობრებმა დაასრულეს და ამით ლალი ბადურაშვილი ძალიან კმაყოფილი იყო. ყველასათვის საყვარელი მსახიობი ილია ჭავჭავაძის სახელობის უცხო ენათა ინსტიტუტის ფრანგული ენის სპეციალობით სწავლობდა. მუშაობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კათედრაზე. 1970 წელს გადაიღეს ფილმში „დიდოსტატის მარჯვენა“, რომელშიც შეასრულა შორენას როლი. იყო ასევე ქართული ფილმის რედაქტორის გადაღებები. 2016 წელს მიენიჭა თბილისის საპატიო მოქალაქის წოდებაც. გოგათივი უსამძიმრებს დაღუპულის ოჯახს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგათივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.